თბილისში სამედიცინო სფეროში ურთიერთთანამშრომლობის ხელისშეწყობის რეგიონალური კონფერენცია გრძელდება. ჯანმრთელობის დაცვის სისტემის განვითარება, ტრანსკავკასიური თანამშრომლობა ამ კონფერენციაში ჩრდილო კავკასიის სამედიცინო სექტორის წარმომადგენლებიც მონაწილეობენ. კონფერენციის მონაწილეები დეტალურად ეცნობიან საქართველოს მიღწევებს ჯანდაცვისა და სადაზღვევო სექტორების განვითარების კუთხით. ღონისძიების ფარგლებში დღეს ვიზიტი სამედიცინო ტექნოლოგიების საუნივერსიტეტო კლინიკაში შედგა. შეგახსენებთ, კონფერენციის მიზანია კავკასიის ქვეყნებს შორის ჯანდაცვის სფეროში პარტნიორული ურთიერთობების გამყარება და გამოცდილების გაზიარება. Их надо защищать. Вот это უნდა აღინიშნოს ქართველი ექიმების მაღალი პროფესიონალიზმი. აქ არის ახალი, თანამედროვე ტექნიკა, რომელიც იძლევა შესაძლებლობას ახლაც და მომავალშიც პაციენტების მაღალი დონის სამედიცინო მომსახურების გასაწევად. Каждый участник. კონფერენციის ყველა მონაწილე გაკვირვებულია. ჩვენ ვიყავით თბილისის რამდენიმე კლინიკაში, შევხვდით ექიმებს. აქ მუშაობენ მაღალი დონის სპეციალისტები, რომლებიც კარგად ფლობენ თანამედროვე ტექნოლოგიებს. Ведущие клиники.